რაგბი ჩვენი თამაშია და ეს არამარტო დევიზი, არამედ ისტორიული ფაქტია. რაგბის ქართულ წინამორბედს, ლელობურთს, დიდი ისტორია აქვს. ამბობენ, რომ ჩვენთან ეს თამაში ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვით არსებობდა. ლელობურთი დასავლეთ საქართველოში გაჩნდა. რაგბის მსგავსად, მოთამაშეებისთვის მთავარი ამოცანა ლელოს გატანა იყო. 3-5 კილომეტრის მანძილზე სოფელი სოფელს ეჯიბრებოდა. ყველა ჩართული იყო, დიდი თუ პატარა. 1882 წელს გაზეთი „დროება“ წერდა. ყულაში, თავადი მიქელაძეების თაოსნობით გამართულ ლელობურთში 1500 ქვეითი და 500 ცხენოსანი მონაწილეობდა. სპეციალურ ბურთს უხეში ტყავისგან ამზადებდნენ. ტენიდნენ ბალახითა და ნახერხით. ასხამდნენ წითელ